Tu Italiași sau câte sunt, Italii sâche șeitele, bătăuți suplătii, os Monica Bellucci, la mis anunța, să cătușe cei mai tuiți de albat. Bevori, pentru că niște aris liga cauzează. Este o n-am duilat. Rogor, modi e ca modi video, nu orot. Da, mă obiți să interesăm. Ești ce mi-ți scoare, pa, hoges mis. Ce mi-ți scoare, da, handa, ca rupi, corupții, ai rând din listi noi, ce at, mi-am curnie, era ca să am astfel, da, de vi-ți scoare. Idenat, ai rahat, cțile bebi, escola perie, să ro, cru rahat, taile beri, cam o țadă, da, taile în perie. Cuile pe vin conda, am tenit pe vin cam o rupăș. Esi o națcătii interviu dan, Lica Kavzharadzes, bolo interviu iho, ძალიან male am interviu შემდეგ ის გარდაიცვალა, როცა ქართველ ლამაზ ქალებზე ვსაუბროთ, ყველას მარიტა გვახსენდება. Მართლაც, საიდან მოდის და სად მიდის სილამაზე? Თამამად შეიძლება ითქვას, რომ Lica Kavzharadze იყო ზუსტად ამ სიტყვების ნათელი მაგალითი. Marto, care nu mharează, tau este o dară și slabă, dacă e ho, is n-am duat și n-a ganat. Erte te oze tpili, nazi, misi gamohe, tu asit po adamianul, n-am duat, ai ola na eritui să vii, o șem cule. Zali am bevri sa intereso, am bavi u kaușir de pa maz, da misi la maz, stun sa, razet me min da e ho, urisit u tvila paragot, isaris ram, zogadat mi mačnero, lik a kaužarate, train cartulat, helis guze unda guet arabina, im tom ram, n-am duat im sa hure. Da misi sila maze, da misi nici amas. Tu nu sala gata armu her, da magram. Tragicule, tragicule i o magram. Zan mi da, este istoria mau. Liga Kavzharadze, rode sa tenge za bulat, este șesa nișna mi filmi, i o gata rebuli. Sa uite, ca nici kino festival, se sa da zardgenili, o da beori gildoc mi, o da erti amba vi. Ahal gazda Liga, mi o časurile sa prangeci mașin, titon cu eba tala dam istorie, mauzia, da ba de vistre, im tari. Și da, ei felicitări și turmea este ce s-a nici nu restaurant. Sau ei cadă ei cadă daba de bistră. Mașini sac și pun de boda, cu ce și mi se nu dar de sat manca na gacer. Da, da, manca dan arsmeti arsnaclebi are. Vintuara, Romy Schneider is copili, Alen Deloni, e ura boda, da, mă sunt celoba conda, lica scat, nu mi stau sau lica humori de bulzele, n-a halgat la gogoi, mă gune bit cu boda mi Istvis ramhela stresi iqo rom utsxo kveqanashi eseti quradghebis centrshi ets'armo verts ki ts'armoidgen traxteboda mis irgliv mashin ariqo sotsialuri kselebi da fotoebi da ar gvaqts es ese dafiksirebuli tumtsa მთელი საფრანგეთი იმ პერიოდში ზუსტად მასზე ლაპარაკობდა მის სილამაზე, მის ნიჭზე. ულამაზესი იყო და მე პირადად ჩემი ძალიან დიდი სიყვარული უნდა გამოვხატო ამ ქალის მიმართ, რადგან მახსოვს აი ძალიან პატარა ასაკში ალბათ სილამაზის აღქმა ცოტა ბავშვებს ნაკლებად აქვს. მე მახსოვს მის ფილმებს, რომ მის ფილმს როცა ვუყურებდი ხოლმე, გაოგნებული ვიყავი, შეყვარებული ამ ქალზე და არაჩვეულებრივი ქალი იყო, მომნუსხვნელ ცხოველი გარეგნობით, ჩემი მეგობრის ნიშნობას ესწრებოდა. Საკმაოდ დიდ ასაკში იყო მაშინ, გარდაცვალებამდე ცოტა ხნით ადრე. Და აი ამ ასაკშიც კი იმდენად ლამაზი იყო, რომ ჩემ მეგობარი დღემდე იხსენებს, რომ თავის საკუთარ ნიშნობაში მხოლოდ და მხოლოდ ამ ქალს უყურებდა და არაფერი არ ახსოვს საერთოდ. შეხედე მარიამ, იმისა რომ უკვე ძალიან რთული ცხოვრება ჰქონდა განვლილი, უკვე დაღიდა ასვა ამ სტრესმა და სოციუმმა. სოციუმმა მის დახში ძალიან დიდი წვლილი ითამაშა და ძალიან ცუდი როლი შეასრულა სამწუხაროდ. თითქოს ის როლი, რომელიც მარიტა მან შეასრულა ამ გამოყვა ცხოვრებაში და გამოყვა რაღაცა ცხოვრებაში და აუცილებლად უნდა ვახსენოთ ლია ელიავა, რომელიც სახელის გაგონებაზეც ქართული კინომოყვარულების განსაკუთრებული სილამაზე წარუდგება ალბათ თვალწინ გასული საუკუნის 70-იანი წლების ერთ-ერთი ულამაზესი ქალი იყო, რომელიც ევროპის ულამაზეს მსახიობ ქალად და წლის ქალათაც კი წლის სახეთაც კი დასახელდა. სხვათა შორის ლიამ და ოთარ კოპერიძემ ერთმანეთი რეჟისორ ლეო ესაკის ფილმის ბაშიაჩუკის გადაღებების დროს გაიცნეს და ძალიან საინტერესო ისტორია ჰქონდათ მათ პირველ შეხვედრას. როდესაც უნდა გაეცნოთ მსახიობებს ერთმანეთი, ლეო მიცოდა, რომ ის იყო მთავარი პერსონაჟი და მოუწია თლოდინი ლიას ელოდებოდნენ და რეჟისორს მეუბრუნდა
და უთხრა, მე მგონა მე ვიყავი მთავარი პერსონაჟი და რატომ ველოდებით ვიღაცასო. Და რეჟისორმა უპასუხა რომ იცი რა რომ მოვა მიხვდები რატომაც ველოდებით და მართლაც როდესაც ლია მივიდა, მაშინ ეს იყო ერთი ნახვით შეყვარება, როგორც ამბობს თავად და მუცელში ჩაუვარდა ენა, შეიძლება ესეც ითქვას. თვითონ ამბობს ამას თავის ინტერვიუში ოთარ კოპერიძე, ნამდვილად გამორჩეული წვილი იყვნენ. Და შენ თუ იცის ამბავ, რომ ლია ელიავა მსახიობობა მაშინ გადაწყვიტა, როცა ქუჩაში შემთხვევით დოდო ჭიჭინაძე ნახა. დოდო სამედიცინო ინსტიტუტში სწავლობდა მაშინ და ამ დროს რეჟისორ ნიკოლოზ სანიშვილის დედა სულ შემთხვევით ვერის ბაზარში დაინახა. იმ დროს დავით გურამიშვილს იღებენ. ასე აღმოჩნდა თბილისის სამედიცინო ინსტიტუტის მეორე კურსელის სტუდენტი 19 წლის დოდო ჭიჭინაძე დიდ კინოში. მის მეტყველმა თვალებმა, სინაზემ, უშუალოდმა ღრმა განცდება, აი ღრმა ემოციური განცდება დაატყვევა ჩვენი მაყურებელი. Ძალიან ნიჭიერი გოგონა იყო, ძალიან წარმატებული კარიერა ჰქონდა როგორც კინოში, ასევე თეატრში, თუმცა დოდო ჭიჭინაძეს თაყვანისმცემლების ჯარი ყავდა. ბევრი ეტფოდა, მაგრამ პირად ცხოვრებაში თავიდან არ გაუმართლა 20 წლის ასაკში იქორწინა, მისი ქორწინება მალევე დასრულდა, თუმცა ასევე უნდა აღინიშნოს, რომ წლების განმავლობაში არავის არ ხვდებოდა, თუ არ ვწები ბიძაშვილი, ესე იგი შეუჩდა. Утро. სხვა სიტყვები არ ვიცით, რომ ჩემს მაკაც ძალიან უყვარხარ და ნუ მოკლედ დღე არ წარმოუდგენია უშენოდ, სულ უნდა შენი გაცნობა, სულ მთხოვს ამას. ალექსი ბუზოღლი იყო ეს ადამიანი. მოკლედ, როდესაც ერთმანეთი საბოლოოდ გაიცნეს ბიძაშვილის დიდი მოთხოვნით, თავიდან იყო სიმპათია, მოგვიანებით იყო სიყვარული და სხვათაშორის ძალიან ბედნიერი ოჯახიც კი შეიქმნა. და მე მგონი აუცილებლად მცირედ რო დაგვრჩა და უნდა ვახსენოთ მედეა ჯაფარიძე თავისი ულამაზესი ქართული ნაკვთებით, რაზეც მე გიჟდები, არაჩვეულებრივი ქალი იყო ნამდვილად და მის კარიერაზე ორ სიტყვას ვიტყვით, რადგანაც ძალიან დიდი წარმატება ჰქონდა მას კინოკარიერაში, მაგრამ ძალიან სტრესული იყო ამ პერიოდში მისი ცხოვრება, რადგანაც დედა ყავდა ავადმყოფი და აი ამ ულამაზესი ქალის ესეთი არაჩვეულებრივი კინოშესრულებების მიღმა, აი ამ გადაღებებიდან, ქეთო და კოტეს გადაღებებიდან სახლში მიირბოდა და დედას უვლიდა და ეს მის მასზე კიდე ბევრს მეტყველა. და სხვადასხვა აქ რომ 14-15 ზოგოს თამაშობს, სულაც არ იყო 14-15 წელს ამ დროს. ქეთო და კოტეში მისი შესრულებული ეს როლი ნამდვილად ქართულ კინოინდუსტრიაში ერთ-ერთი საუკეთესო და ლეგენდარული არის არაჩვეულებრივი ქალი. ჩვენ მარტო მისი ამოხედვა. კი, მისი ამოხედვა ის კადრი კიდე იმედია ესეც გვექნება. და ახლა მოდი ვნახოთ ეს კადრი, სადაც ეს მისი ამოხედვა არის კარგად ნაჩვენები. ჩემი კეთო, შენი იყო ეხლა ჩემია. ნება მიბოდები და ჩემო წარმოგიდგინოთ ჩემი კნეინა. ეს არ მოხდება. ეს უკვე მოხდა. როგორ? სოდერიან ბიჭებ. მე დავაქორწინე მას. აი თუ მსახიობი თუ მუსიკა თუ სცენა, აი არ ვიცი, ყველაფერი არის და დიდი სიყვარული რენდო თაბუკაშვილი. ძალიან დიდი. მეგობრებო, ახლა მოვიდა. კი, კი. რეკლამის რომ რეკლამის დრო რუსთავი ორის ეთერში ჩვენ მალე დაგიბრუნდებით და განვაგრძობთ საუბარს.